საღამომშვიდობის ეს დღის თემა, მე კი ჟურნალისტი ალეკო გეთიაშვილი ვარ. ლარი დოლართან მიმართებაში დღეს კიდევ გაუფასურდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 58 თეთრი გახდა. ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს. ლარის კურსის ვარდნა მოქალაქეების ეკონომიკურ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება. რას უკავშირებენ ექსპერტები და პოლიტიკოსები ლარის დევალვაციას? ვისი პასუხისმგებლობაა ლარის გაუფასურება ხელისუფლების თუ ეროვნული ბანკის? ელოდებიან თუ არა ეკონომისტები ეროვნული ვალუტის კიდევ უფრო გაუფასურებას? დღის თემის კითხვებს ელიავა უპასუხებს. დღეს კომერციულ ბანკებში ლარის საბაზრო კურსმა დოლართან მიმართებაში 2 ლარსა და 60 თეთრსაც კი მიაღწია. პანიკა სავალუტო ბაზარზე მას შემდეგ დაიწყო, რაც ეროვნული ვალუტის ფასი ერთბაშად რამდენიმე ერთეულით გაუფასურდა. მმართველი გუნდის მიერ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის წარმოებაში დარწმუნებულია ფინანსთა მინისტრის მოადგილე. გიორგი კაკაურიძე ვითარებას საგანგაშოდ არ თვლის და ეროვნული ბანკის რეაგირების აუცილებლობას ვერ ხედავს. მინისტრის მოადგილისგან განსხვავებული ხედვა აქვს ოპოზიციაში. პოლიტიკოსების ნაწილს მიაჩნია, რომ ლარის გაუფასურება წინასაარჩევნოდ ხელისუფლების მხრიდან დიდი თანხების დახარჯვას უკავშირდება. ეკონომისტების ნაწილი კი ლარის გაუფასურებაზე სრულ პასუხისმგებლობას ეროვნულ ბანკს აკისრებს. როგორ აისახება ლარის გაუფასურება მოქალაქეებზე და რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ ლარის გაუფასურება მცირედით მაინც შეაჩეროს? დღის თემაში ეკონომიკის დოქტორი პროფესორი ელიავა ისაუბრებს. საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით. გამოტონია, რატომ გაუფასურდა ლარი? რა არის ამის მთავარი გამომწვევი მიზეზები? ის, რაც ახლა სავალუტო ჯიხურებში და კომერციულ ბანკებში გვაქვს სახეზე. რა შეიძლება ითქვას ამ ყველაფერს? როგორც 2015, ასევე 16 და დღეს 17 წელს ლარის გაუფასურების ერთადერთი მთავარი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ქვეყნიდან კაპიტალის გადინება. ქვეყნიდან გარბის ფული, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ საკმაოდ მსუყე იყო ზაფხული სეზონი, ტურისტული სეზონი, შემოვიდა უცხოური ვალუტა. თქვენ იცით, რომ ჩვენი ქვეყანა არის ეკონომიკურად განუვითარებელი. ამ ვალუტის აქ დასაქმების და გაჩერების შესაძლებლობა არის ძალიან ნაკლები, ამიტომაც ვალუტა გადის ქვეყნიდან. ვინ უზრუნველყოფს ვალუტის გასვლას? კომერციული ბანკები, რომელთა ვაჭრობის შედეგადაც დგინდება ლარის გაცვლითი კურსი. მინდა გითხრათ, რომ ვალუტა გადის საკმაოდ დიდი მოცულობით. მისი შემოსვლა არ არის საგრძნობი კურსისთვის, მაგრამ გასვლა ყოველთვის არის საგრძნობი. ანუ, როდესაც მკვეთრად ვარდება უმიზეზოდ ლარის კურსი, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყნიდან გაედინება კაპიტალი, ანუ გარბის ფული ქვეყნიდან. სამწუხაროდ, ეროვნული ბანკი არასაჯაროებს თუ რა ოდენობის კაპიტალი გადის ქვეყნიდან, არადა ამისი დათვლა არის ძალიან მარტივი, საგადასახდელო ბალანსიდან. რატო არასაჯაროებს ამ ციფრებს და მონაცემებს? იმიტომ, რომ ქვეყანა გახდა ჩვენი ეკონომიკა, ეს გახდა გამავალი დერეფანი, სადაც დასეირნობს ფული და არც თუ ყოველთვის კანონიერი გზით და არც თუ ყოველთვის სუფთა ფული. და აი ეს გარემოება განაპირობებს იმას, რომ ეროვნული ბანკი არც კომენტარს არ აკეთებს კურსის ვარდნის შემთხვევაში და არც მიზეზს არ ასახელებს, თუ რატომ მოხდა ლარის კურსის ვარდნა. არადა სიტუაცია არის ძალიან მარტივი. გარბის ქვეყნიდან კაპიტალი, იმიტომ რომ არ არის შესაბამისი გონივრული ფულად საკრედიტო პოლიტიკა შემუშავებული ეროვნული ბანკის მიერ. რა უნდა გავაკეთოთ? ხელისუფლების შეცდომა რა არის? აქ სად არის ხელისუფლების შეცდომა და რა უნდა შევცვალოთ, რომ თქვათ, ცირედით მაინც შევინარჩუნოთ კურსი, რაც იყო ჩვენ ნახეთ წინაწლებთან შედარებით ისევ გაუფასურდა, მიდის და ეჩვევა ჩვენი ხალხი თითქოს თუ იყო 2.30-ზე, ნახეთ რომ 2.50-ზე გაჩერდა, შემდეგ დღეს უკვე 2.66-ზეც კი ავიდა და ალბათ ახალი კურსი დადგინდება, ასე რომ ვთქვათ, და შეეჩვევა ჩვენი მოქალაქეები ამას, მაგრამ რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება? შეცდომა დევს თვითონ ეკონომიკური პოლიტიკის საფუძვლებში. ანუ ჩვენისთანა ნაკლებად განვითარებული ქვეყნის გამოცხადება ღია ეკონომიკად, ეს იყო ტრაგიკული შეცდომა საქართველოს ეკონომიკისთვის. ღია ეკონომიკა რას ნიშნავს? ღია ეკონომიკა იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში შემოსული და გასული ფული არანაირად არ ფერხდება. აი სხვა ქვეყნებში, ცივილიზებულ ქვეყნებში, რომელთა ეკონომიკა ნამდვილად არ არის ღია, არამედ დახურულია, თქვენ თავისუფლად ვერ გაიტანთ 5 მილიონს, 10 მილიონს ერთ დღეში, ერთ საათში. თქვენ გჭირდება დასაბუთება, საიდან გაქვთ ეს ფული, რატო გააქვთ? და გარდა ამისა, გაგატანინებენ ამას ნაწილ-ნაწილ და არა ერთბაშად. საქართველოში ასეთი ბარიერები არ არსებობს. ანუ თვითონ ეკონომიკური პოლიტიკის პრინციპები არის მცდარი. ისინი არ მუშაობენ ჩვენისთანა ეკონომიკაში.
გარდა ამისა, თვითონ ეგრეთ წოდებული მცურავი სავალუტო კურსი, რომელსაც აანონსებს ეროვნული ბანკი, საქართველოსთვის ეს არის დაუშვებელი შეცდომა. ეკონომიკა, რომელიც არის სუსტი, რომელსაც არ გააჩნია შიგნით ჩაშინებული სტაბილიზატორები, რომ აი ესეთი რყევების დროს მოახდინოს გავლენა და დაასტაბილუროს ეკონომიკური მდგომარეობა, აი ასეთი ქვეყნისთვის თავისუფალი გაცვლითი კურსის, ანუ მიშვებული კურსის არსებობა არის ეკონომიკურად და სოციალურად დამღუპველი. სამწუხაროდ ეს არის სტრატეგიული ხასიათის შეცდომები, რომლების გამოსწორებასაც, მე ვხედავ, არც ეროვნული ბანკი აპირებს და არც მთავრობა. შეიძლება თუ არა დაუკავშიროთ ეს ყველაფერი წინასაარჩევნო პერიოდს, იმიტომ რომ ნახეთ ჩვენ არჩევნების დასრულებიდან მეორე-მესამე დღიდან დაიწყო ლარმა გაუფასურება. ოპოზიციას პოლიტიკოსებს უჩნდებათ ეჭვი, რომ წინასაარჩევნოდ ხელისუფლების მხრიდან დიდი თანხები დაიხარჯა და სწორედ ამას უკავშირდება და ხელოვნური ხომ არ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. მე ამ ფაქტორს მთლიანად გამოვრიცხავ. ეს არის ეროვნული ბანკის უკვე ჩამოყალიბებულ ტრადიციაში ვიღაცას გადააბრალოს თავისი უსუსური პოლიტიკა, არა. ლარმა დაიწყო ვარდნა არჩევნებამდეც, არჩევნების შემდეგაც. ეროვნული ბანკი არჩევნებს და მთავრობას აბრალებდა 2015-ში, 16-ში, 17-ში, ანუ ფაქტობრივად ტრადიცია არ ეცვლება, როგორც ასეთი, არა. ეს არის არ არის არჩევნების ბრალი და ეს არის წმინდა კომერციული ბანკების აქტივობის შედეგი, აქტივობისა იმაზე, რომ გაიტანონ ქვეყნიდან კაპიტალი, გინდათ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და გინდა კლიენტის დავალებით. კი ბატონო, რაც შეეხება ხელისუფლების მხრიდან ჩვენ ნახეთ გეგმა, როდესაც 2016 წელს ლარი გაუფასურდა, 3 პუნქტიანი გეგმა შემოგთავაზეს და ამ 10 პუნქტიანი გეგმაც იყო შემდეგ და ამაზე მიდიოდა საუბარი, რომ აი ეს შეინარჩუნებს ლარის გაუფასურებას და აღარ გაუფასურდებოდა ლარი, თუმცა არ გაამართლა. დღეს უნდა დადგეს თუ არა ეკონომიკური გუნდის პასუხისგებლობის საკითხი ხელისუფლებაში. როდესაც საუბარი არის პასუხისგებლობაზე, სამწუხაროდ ეს მხოლოდ საუბრად რჩება, თუ ეს არ არის კანონით გაწერილი. მე მაგალითად პარლამენტის ადგილას აუცილებლად შევცვლიდი ორგანულ კანონში მუხს, სადაც საუბარი არის ეროვნული ბანკის მთავარ ამოცანაზე, ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფაზე და იქვე მივაწერდი, რომ რა პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს ეროვნულ ბანკს, როდესაც ფასების დონე მუდმივად იცვლება, თან მკვეთრად იცვლება. აი, როდესაც პასუხისგებლობა კანონით არ არის გაწერილი, სხვა სახის პასუხისგებლობის ნამდვილად ეროვნულ ბანკს არ ეშინია. ის არა მარტო ვერ უზრუნველყოფს ფასების სტაბილურობას, მათზე პირდაპირ მოქმედებს სავალუტო კურსი, ხო? ჩვენ ისეთი ქვეყანა ვართ, იმპორტზე დამოკიდებული და ბუნებრივი არის ეროვნული ვალუტის გაუფასურება იწვევს ფასების ზრდას. ეროვნული ბანკი აცხადებს, რომ ის პასუხისგებელი არის ფასების სტაბილურობაზე, მაგრამ არ არის პასუხისგებელი სავალუტო კურსზე. ეს იცით ეს როგორ გითხრათ, ეს თამაში არ ვიცი ვინმეს თუ ატყუებს და ვინმე თუ შეყავთ ამითი შეცდომაში. ფაქტობრივად ვერ ართმევს თავს ეროვნული ბანკი თავისი მთავარი ამოცანის შესრულებას და პასუხისგებლობა გაწერილი უნდა იყოს კანონში. და ანგარიშვალდებულებაც უნდა არსებობდეს. ეროვნული ბანკი ფაქტობრივად არ არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე. წელიწადში ერთხელ რაღაცა ზოგადი ხასიათის ანგარიშგებას წარადგენენ. ყოველთვიურად, 3 თვეში ერთხელ პასუხი უნდა აგონ პარლამენტს წარუდგინონ ინფორმაცია რა ხდება საფინანსო სფეროში. ანუ შეიძლება რომ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობის პასუხისგებლობის საკითხი არ დადგეს, ვინაიდან ჩვენ გვახსოვს ქართულ ოცნება ხშირად და ქადაგიშვილის შეცდომა იყო და მე ვთითებდა რომ ქადაგიშვილი ვერ ასრულებდა მასე დაკისრებულ მოვალეობას. დღეს ვხედავთ რომ ქადაგიშვილი აღარ არის, მაგრამ იგივე ლარი ისევ უფასურდება. ანუ ეროვნული ბანკის პასუხისგებლობას დგება და ხელისუფლების ორივე ერთად, ასე შეიძლება ვთქვათ და კანონი არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, რასაც თქვენ საუბრობთ. იდეალურ ვარიანტში ეროვნული ბანკი არის მთლიანად დასაშლელი და თავიდან ასაწყობი. თან ასაწყობი ისეთი კადრებით, რომლებიც არ იქნებიან დამოკიდებული ბიზნეს სექტორზე, საბანკო სექტორზე, რომლებსაც არ ექნებათ აღებული სესხები კომერციული ბანკიდან, რომლებიც არ იქნებიან ნამუშევარი კომერციულ ბანკებში. ამას ყველაფერს საკმაოდ დიდი გავლენა აქვს იმ დროს, როდესაც ეროვნული ბანკი იღებს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას. ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ ხვალ რომ საერთოდ აორთქლდეს ეროვნული ბანკი საქართველოსთან. რამე დაეთყობა ქვეყნის ეკონომიკას? არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. ეს რეფინანსირების განაკვეთი, რომელიც ასეთი ზარზეიმი ცხადდება და მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი იკრიბება.
თვითონ ეროვნულ ბანკს უწერია თავის დოკუმენტებში, რომ მისი ზემოქმედება ამ რეფინანსირების განაკვეთის ზემოქმედება ეკონომიკაზე 4-6 კვარტალის შემდეგ ხდება. ანუ წელიწად ნახევრის შემდეგ იძლევა რაღაცა ეფექტს. და ისინი თვლიან, რომ ისინი მუშაობენ. წარმოიდგინეთ. რაც შეეხება ჩვენს მოქალაქეებს, არის გაუფასურება რამდენად აისახება ადამიანებზე, რომლებიც ყოველდღიურად თქვათ იგივე საკვებს ყიდულობენ, ისიც უჭირთ და ხედავთ, რომ ძალიან სოციალური მდგომარეობა ძალიან ცუდი არის დღეს ქვეყანაში. ამ ადამიანებზე თუ აისახება ლარის გაუფასურება, ვინაიდან ჩვენ თან ნახეთ, რომ ლარიზაცია მოხდა სესხების, აი ამან ცოტა დააბალანსა თუ არა ვითარება. ლარის გაუფასურება მოქმედებს ორი ძირითადი მიმართულებით. ის ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს ბიზნესმენებს და რა თქმა უნდა სოციალური თვალსაზრისით უზარმაზარ ზიანს აყენებს მოსახლეობას. ბიზნესმენისთვის ზიანი რაში მდგომარეობს? როდესაც ის ხედავს, რომ ლარის გაცვლითი კურსი სისტემატურად ვარდება, მას უწევს გადახედოს თავისი მომსახურების ასაკოლის ღირებულებას, ფასს. ვინაიდან თქვენ იცით, რომ მეტი წილი იმპორტირებული საქონელი გვაქვს, ხომ? და ის ხომ ყოველკვირა ვერ გადახედავს ფასს, ხომ ყოველკვირა ვერ გაზრდის, ამიტომ ის იძულებულია, რომ გაზარდოს წინსწრებად ფასი, თქვათ 2-3 თვის თავისი შეხედულების შესაბამისად. ეს რას იწვევს? მოსახლეობას არ აქვს იმდენი ფული, რომ თქვათ გადაფაროს მისი ფასის ზრდა და მას რჩება საქონელი პრაქტიკულად არარეალიზებული, ანუ ზარალობს გარკვეულწილად ბიზნესი. რაც შეეხება მოსახლეობას, მოსახლეობის რეალური შემოსავლები ვარდება. ეროვნული ვალუტის კურსის ვარდნა ეს არ არის მარტო რომ მიხვიდე და თქვა უფრო ძვირად ან უფრო იაფად შეიძინო უცხოური ვალუტა. პირველ რიგში ეს აისახება ეგრევე ფასებზე და როდესაც ფასების დონე იზრდება, რა თქმა უნდა, მოსახლეობის განკარგვადი შემოსავალი რჩება ძალიან მინიმალურ დონეზე. მოსახლეობას აკლდება ფული, რომ არჩინოს თავისი თავი და თავისი ოჯახი. და ეს იმ დროს, როდესაც საქართველოს მთავრობას არასდროს მე არ მახსოვს მოეხდინოს ინდექსირება, გინდა ხელფასების, გინდა სოციალური გასაცემლების, იმის და მიხედვით თუ როგორი არის ინფლაციის მაჩვენებელი ქვეყანაში. ამას აკეთებს ყველა ცივილიზებული ქვეყანა, გარდა საქართველოსი. აი ასეთ პირობებში შეიძლება იყოს ამისი მიზეზი, რატომ არ სულდეს შეიძლება რა მიზეზები ქონდეს? მიზეზი შეიძლება თქვენ გითხრათ, რომ თქვათ ეს არის ბიუჯეტის სიმწირე, სახელმწიფო ბიუჯეტის სიმწირე, ან კიდე სხვა რაღაც მოიმიზეზონ. არ აქვს ამას მნიშვნელობა. ფაქტია, ბევრი ფული რჩება ბიუჯეტში. რა თქმა უნდა. ფაქტი არის, რომ ეს არ კეთდება. არადა ეს უნდა კეთდებოდეს. ისევე უნდა კეთდებოდეს, როგორც თქვათ, მაგალითად, სახელმწიფო დაზღვევა, ხო? რომელიც ძალიან სოციალურ დახმარებას უწევს ჩვენ საზოგადოებას. ანუ ლარის კურსის ვარდნა ეს პირდაპირ ეკონომიკისთვის როგორც ზურგში დანა ისეთი მოვლენა არის და მისი მასთან ბრძოლა, აი ამ მოვლენასთან ბრძოლა არის შესაძლებელი. და შესაძლებელი არის ძალიან მარტივად, საკანონმდებლო ცვლილებით. მე ყოველთვის ვამბობდი, ეხლაც გავიმეორებ, რომ საქართველოში ლარის კურსის დადგენის მექანიზმი არის მახინჯი. ეროვნულ ბანკს შეუძლია აი ამ ლარის კურსის დადგენის მექანიზმის გაწმენდა სპეკულაციური მოვლენებისაგან და ლარის კურსის სტაბილურობის შენარჩუნება. იცით, არ აქვს მნიშვნელობა, ეხლა კურსი იქნება 2.61, როგორც ეხლა საღამოს არის, ან 2.80, ან თუნდაც 1.10. არ აქვს. იაპონიაში 1.100-თან არის, ხო, 19-დან. არ აქვს ამას მნიშვნელობა. ყველაზე მთავარია, რომ კურსი იყოს სტაბილური. როგორ უნდა მოახერხოს ეროვნულმა ბანკმა ეს? აი რა უნდა გააკეთოს? ამისთვის არსებობს სავალუტო კურსის სხვადასხვა სახის რეჟიმები. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ხდებოდეს ქვეყნიდან კაპიტალის გადინების კონტროლი, ისევე როგორც ეს ხდება ცივილიზებულ ქვეყნებში. ეს პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ უნდა დაივიწყოს მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა ღია ეკონომიკა როგორც ასეთი. არ უნდა იყოს ღია, არ უნდა იყოს ეს გამავალი ეზო, ვისაც უნდა შემოვა და ვისაც უნდა გავა. მეორე მნიშვნელოვანი, თვითონ კურს წარმოქმნის მექანიზმი უნდა იყოს საჯარო. ანუ ეროვნულმა ბანკმა უნდა შეუწყოს ხელი ქვეყანაში სავალუტო ბირჟის შექმნას. ეს რას მოგცემს ჩვენ? კი, ყველა ქვეყანაში კურსი დგინდება კომერციულ ბანკებს შორის ვაჭრობის შედეგად, მაგრამ
დღეს ბიზნესს არ აქვს სხვა საშუალება გადაახურდაოს ფული გარდა იმისა, რომ მივიდეს კომერციულ ბანკებთან და სხვა შორის სისხლის ფასად გადაახურდაოს. იქ ხო უფრო განსხვავებულია კურსი. უნდა იყოს სავალუტო ბირჟა, სადაც თვითონ ეკონომიკის სუბიექტები ერთმანეთთან ივაჭრებენ და ამ დროს უკვე ზეწოლა კომერციულ ბანკებზე ამ ვალუტის გადაცვლის მიმართულებით იქნება შემცირებული და ეს იქნება ეკონომიკურად უფრო გამართლებული. ანუ ასეთი რყევა ჩვენ არ გვექნება სავალუტო კურსის, როგორც ახლა გვაქვს. წინა ხელისუფლებას ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ასეთ რაღაცას ეკონომისტები, რომ წინა ხელისუფლებას ლარის კურსი ხელოვნურად ჰქონდა შენარჩუნებული. რასაც ჩვენ ხედავთ, მაშინ ლარი და 63-ზე იყო, ლარი და 70-ზე ადიოდა. ქართულმა ოცნებამ ეს ვერ მოახერხა. აი, რომ შევადაროთ ერთმანეთს, რა შეიძლება რომ ითქვას ამ კუთხით? არის ასეთი ბერკეტი ან შანსები არის თუ იმის, რომ ხელით შეინარჩუნო და გააჩერო ლარის კურსი და არ გაუფასურდეს ეროვნული ვალუტა? მართლაც წინა ხელისუფლება ინარჩუნებდა ლარის სტაბილურობას და ამაში მას ხელს უწყობდა ეროვნული ბანკი. ანუ ის ხარჯავდა უცხოურ ვალუტას, ახორციელებდა ინტერვენციებს უცხოური ვალუტის და მართლაც ლარის კურსი იყო სტაბილური. 2012 წლიდან წარმოიშვა ძალიან სერიოზული პოლიტიკური კონფლიქტი ეროვნულ ბანკსა და უკვე ახალ ხელისუფლებას შორის. ეროვნული ბანკი კრიჭაში ჩაუდგა ახალ მთავრობას, ახალ ხელისუფლებას და აბსოლუტურად ხელი აიღო ლარის კურსის მართვაზე. უარესად გეტყვით, მან ფაქტობრივად ყველა სავალუტო რეზერვი გაიტანა საზღვარგარეთ. საქართველოს ახლა არ გააჩნია უცხოური ვალუტა. ანუ სავალუტო რეზერვები არის დაბანდებული 1000 გვარი ფირმების, კომერციული ბანკების ფასიან ქაღალდებში. და ფაქტობრივად ეროვნულმა ბანკმა ფული არ დაიტოვა იმისთვის, რომ ასეთ კრიტიკულ სიტუაციაში, როდესაც უჭირს ეკონომიკას, უჭირს სავალუტო კურსს, გამოიყენოს თანხები და დაასტაბილუროს მდგომარეობა. ფაქტობრივად, იცით როგორ, აი გამოდის, რომ მთავრობა ერთს აკეთებს, ეროვნული ბანკი სულ სხვას აკეთებს. ანუ მათი მიზნები თითქოს ერთმანეთს არ ემთხვევა. არადა მიზანი ერთი უნდა ჰქონდეთ. ეს არის ეკონომიკის და მოსახლეობის კეთილდღეობა. ამ კომუნიკაციის პრობლემა შეიძლება რომ ჩავთვალოთ. რაც შეეხება მეზობელ ქვეყნებს, თუ შევადარებთ საქართველოს მაგალითს და ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, აი რა მდგომარეობა არის მეზობელ ქვეყნებში, როგორი არის ეროვნული ვალუტა მათი დოლართან მიმართებაში. როდესაც აზერბაიჯანში ვარდება მათი მანათი, ეს არის გამოწვეული ყოველთვის ერთადერთი მიზეზით. ეს არის ნავთობის ფასის ცვლილება. თქვენ იცით, რომ ახლა ნავთობის ფასი იზრდება და შესაბამისად მანაც პრობლემები არ აქვს. ანუ მოსახლეობამ იცის, რატო ვარდება უცხოური ვალუტა, მათი ეროვნული ვალუტა. საქართველოში ეს არავინ არ იცის აბსოლუტურად. მათი ეროვნული ბანკი მოქმედებს ადეკვატურად, ისევე როგორც სომხეთში. ანუ ისინი იღებენ სწორ გადაწყვეტილებებს. როდესაც 2015 წელს ტრაგედია ტრიალებდა საქართველოში და ლარი ვარდებოდა, ასევე ვარდებოდა, თქვათ აზერბაიჯანშიც, რა გააკეთა აზერბაიჯანის ცენტრალურმა ბანკმა. მან ხელოვნურად გაუფასურა თავისი მანათი, რომელიც დოლარზე უფრო მყარი იყო და ფაქტობრივად 2 წლის განმავლობაში შეინარჩუნა ერთ დონეზე, ანუ ერთ დონეზე იყო უცვლელი მანათის კურსი. გონივრულად მოიქცა. და ეროვნული ბანკი კიდე ამ დროს საქართველოს ეროვნული ბანკი პოლიტიკური განცხადებების ფონზე აკვირდებოდა როგორ ვარდებოდა ეროვნული ვალუტა და როგორ პანიკაში იყო მთელი საქართველოს მოსახლეობა. ეს შეიძლება ჩავთვალოთ ჩვენთან არის მიზანმიმართული ქმედებები. ან თქვენ საუბნიდან გამომდინარე, მე მიჩნდება ასეთი კითხვა, რომ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჩვენი ეროვნული ბანკი არ მუშაობს სწორად და არის მიზანმიმართული, რომ არ იყოს ლარი დასტაბილურებული. ანუ აკლიათ კვალიფიკაცია, არიციან მათე ეს მეზობელი ქვეყნების გამოცდებას არ იღებენ, შეიძლება რომ ჩაითვალოს. ფაქტობრივად თქვენ უკვე ყველაფერი თქვით ჩემი სათქმელი. დიახ, კვალიფიკაცია აკლია, ცოდნა აკლია. გარდა ამისა პოლიტიკურად ანგაჟირებულები არიან. ეხლაც დარჩნენ აი იმ ეროვნულ ბანკში ძველი ხელისუფლების მოტრფიალე პიროვნებები. ამას ყველაფერს გააჩნია თავისი ფსიქოლოგიური წნეხი მისაღებ გადაწყვეტილებებზე. შიგნით არის არეულობა, შეიძლება ვთქვათ ეროვნულ ბანკში წინა ხელისუფლების წარმომადგენლები და ახალი ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთს უპირისპირდებიან და პოლიტიკური თამაში მიდის და არა რეალურად რომ ის პოზიცია რომ ლარი შევინარჩუნოთ. ეროვნული ბანკი პოლიტიკურად არ არის ნეიტრალური, სამწუხაროდ. კი.
და ეს ეტყობა მის გადაწყვეტილებებს. მიუხედავად იმისა, რომ ახალი პრეზიდენტი ყავს ხო ეროვნულ ბანკს და მე მაგაზე ცუდის თქმა ნამდვილად არ შემიძლია, მის დანარჩენი აი სტრუქტურები რაც არის, პრეზიდენტი საიდან იღებს გადაწყვეტილებას, მას ინფორმაციას აწოდებს ქვედადონეები, ვიცე-პრეზიდენტები და შემდგომ დეპარტამენტები და ასე შემდეგ. ანუ იქიდან მე რატო ვიცახე რომ ეროვნული ბანკი არის დასაშლელი, იქიდან მოდის ნეგატიური განწყობა პოლიტიკური თვალსაზრისით და გარდა ამისა, რა თქმა უნდა ცოდნის ნაკლებობა არის ძალიან სერიოზული ფაქტორი და კიდე ერთი ფაქტორი, რომელიც არის, როგორ გითხრათ, კეთილი ნება. კეთილი ნება, რომელიც ასევე ეროვნულ ბანკს არ გააჩნია, ანუ მას ეშინია ინიციატივის გამოჩენის. შეიძლება იცის რა გააკეთოს, მაგრამ ეშინია ინიციატივის. აი ეს სამი ძირითადი ფაქტორია, რომელიც საკმარისია იმისთვის, რომ ეროვნული ბანკი დაიშალოს და თავიდან აიწყოს. ეს არის ის ქართულმა ოცნებამ ძალიან საინტერესოა, როდესაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლები თუ ხელოვნურად აკეთებენ ამ ყველაფერს, ვინც მათი მომხრე იყო ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ და ლარი გაუფასურებული ამდენი პროტესტის ფონზე, ამდენი გაჭირებული ადამიანის ფონზე, დავიჯერო ქართულ ოცნებაში არ იციან ის რა ხდება ეროვნულ ბანკში და არ აქვთ ამაზე პოზიცია. ძალიან საინტერესოა ესე. ნუ დაახლოებით იგივე პროცესები არის მთავრობაშიც. ანუ ცოდნის საერთოდ ეროვნული ბანკის საქმიანობა არის ძალიან რთული, სიღრმისეული. ყველა ეკონომისტი ვერ ერკვევა მის საქმიანობაში და ეროვნულ ბანკს ძალიან ადვილად შეუძლია თავგზისაბმა რაღაც ისე წარმოჩენა თავის საქმიანობის, თითქოს ისინი დღე და ღამე თავს იკლავენ ეკონომიკის საკეთილდღეოდ. ამიტომ კვალიფიკაცია, შესაბამის კვალიფიკაციაზე ვამბობ, რა თქმა უნდა მისი ნაკლებობა არის მთავრობაშიც და ყოველთვის ახლა ვთქვათ სულ ახლახან ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ აი მოლოდინები ქმნისო თურმეო ლარის კურსის ვარდნის პირობებსო. ხო ეს არის სუფთა ეროვნული ბანკის, აი როგორ გითხრათ, მათი წიაღიდან წამოსული იდეები. და მათ შეუძლიათ რომ თქვათ რაღაცა თავისი არასწორი მოსაზრება მიაწოდონ მთავრობის წევრებს და ისინი თავს დაუკრავენ კი გეთახმებით ცოდნა და კიდევ ერთხელ ცოდნა. გასაგებია. თქვენ ახსენეთ რომ ეკონომიკა საქართველოში არ არის ისეთი როგორიც უნდა იყოს და ამას ვხედავთ რა თქმა უნდა, თუმცა ნიკოლოზ გაგუა ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს რომ საქართველოს ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა. რა იგრძნო ამით ჩვენმა მოსახლეობამ? გაიზარდა 5%, თუმცა რეალურად ვერაფერს ვერ ვხედავთ ჩვენ რომ რაიმე ჩვენ თავზე მოქალაქეებმა ვიგრძნოთ რომ ჩვენი ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა. რა შეიძლება რომ ვთქვათ? რომ არა მაღალი ინფლაცია, რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს, ჩვენი ეკონომიკა ასე არ გაიზრდებოდა, რა თქმა უნდა. საქართველოში რეტროსპექტიული ანალიზი რო ჩავატაროთ, ყველაზე კარგად ეკონომიკა ვითარდება 7-8%-იანი ინფლაციის პირობებში. ეს არის ციფრები. მხოლოდ ციფრები. აი თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც საუბარია ექსპორტის ზრდაზე, ხო? აბსოლუტურ მაჩვენებლებში ექსპორტი გაიზარდა, მაგრამ ექსპორტიდან მიღებული თანხები საქართველოში უკვე ნაკლებად ბრუნდება, ისინი რჩება უცხოეთში. ხო, ესიც უარყოფითად მოქმედებს. ანუ აბსოლუტურ ციფრებში ეკონომიკა იზრდება, ფაქტობრივად მის ზრდას ადგილი არ აქვს. და საერთოდ მთლიანი შიდა პროდუქტი ეს არის ისეთი კატეგორია, რომელიც დღესდღეობით ეკონომისტების მიერ არ არის მიჩნეული როგორც უნივერსალური საზომი ადამიანების კეთილდღეობის. მთლიანი შიდა პროდუქტი გამოდგება რაღაცა შედარებითი მაჩვენებლების ანალიზისას, მაგრამ კეთილდღეობის მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტი ნამდვილად არ არის. და თქვენ წარმოიდგინეთ, აქვე კიდევ კარგი თემა თქვენ შემახსენეთ, ეს არის ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი, ხო? რომელიც ჩვენ გვანახა 6%-მა, 7%-მა ეკონომიკა კარგად იზრდება, ეროვნული ბანკი ჯიუტად იძახის, რომ ქვეყანაში უნდა იყოს 3%-იანი ინფლაცია. რატომ? დაგვისაბუთონ, რატომ 3%, რატომ 4%, იცით? აი ეს უცნაური ქმედებები ყოველთვის ძალიან ბევრ კითხვას წარმოშობს. ხო არ მავნებლობენ ბოლოს და ბოლოს, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ეკონომიკა კარგად იზრდება 6-7% ინფლაციის დროს. რატომ უნდა იყოს 3%, რომ ზრდა გქონდეს ისევ 1-2%? როგორ უნდა განვითარდეს ეკონომიკა ჩვენს ქვეყანაში? ჩვენ ვართ იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა. არის თუ არა დღეს იმის ბერკეტი, რომ იმპორტზე რა თქმა უნდა დამოკიდებულები ვიქნებით, მაგრამ არა იმ რაოდენობით და მოცულობით, რაც დღეს გვაქვს? რა თქმა უნდა ბერკეტი არის.
მე მახსოვს მაშინ კვირიკაშვილი ახალი დანიშნული იყო და მისი სიტყვები მახსოვს რომ ჩვენ უნდა გავატაროთო პროტექციონისტური პოლიტიკა. ეს ის სიტყვები იყო რომლის გაგებაც მინდოდა, ძალიან მინდოდა და ბუნებრივია მინდოდა რომ ამას შედეგი მოყოლოდა. რა ამბავი ატყდა. ნუ ლამის კაცი გამოაცხადეს ქვეყნის მტრად, როგორ შეიძლება პროტექციონისტული პოლიტიკის გატარება, განსაკუთრებით უცხოელმა ბიზნესმენებმა ძალიან მოინდომეს ამ საკითხში და კვირიკაშვილმა უკან დაიხია. არადა პროტექციონისტული პოლიტიკა არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ამუშავდეს და ნაკლები იყოს დამოკიდებული იმპორტზე. რას ნიშნავს პროტექციონისტული პოლიტიკა? უნდა დაიცვა შენი მწარმოებელი უცხოური საქონლისაგან. თუ შენ ყავს ქვეყანაში პამიდორის წარმოებელი, არ უნდა შემოიტანოს სხვისი პამიდორი, ან იმოდენა საბაჟო გადასახდელი უნდა დაადო, რომ ვერ გაუწიოს კონკურენცია ადგილობრივ მეწარმეს. და ასე აბსოლუტურად ყველა სფეროში. უნდა გიყვარდეს შენი მწარმოებელი, უნდა გიყვარდეს შენი ხალხი და იმის სითამამე უნდა ყოფნიდეს, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს სხვა ქვეყნებს შენი ქვეყნის ინტერესებისათვის. გასაგებად. ვიდრე დაგემშვიდობებით მაინტერესებს უნდა ველოდოთ თუ არა ლარის გამყარებას რამდენიმე დღეში ან რამდენიმე კვირაში, როგორი არის? ლარის ვარდნა გაგრძელდება, პერიოდულად ლარი გაჩერდება, ულუდნავ გამყარდება, იქნება ეს რამოდენიმე პერიოდი, მერე ისევ დაიწყებს ვარდნას. ახალ წლებს უნდა ველოდოთ. რა თქმა უნდა, ეს პროცესი არის დაუსრულებელი. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენი სტუმარი ეკონომიკის დოქტორი პროფესორი ელიავა იყო. დღის თემა რამდენიმე წუთში დაბრუნდება ღია ეთერში დაგვრჩებით. საყოველთაო სახალხო განხილვების კომისია კიდევ ერთხელ იქმნება. ცვლილებები მხოლოდ ვენეციის კომისიასთან შეთანხმებულ 4 საკითხს შეეხება. ვინ ჩაერთვება კომისიის მუშაობაში და რა როლი ექნება პრეზიდენტს პროცესში? რატომ დადგა დღის წესრიგში კომისიის კიდევ ერთხელ შექმნა და იჩქარა თუ არა ხელისუფლებამ ცვლილებების მიღება? არჩევნები და დღის სხვა მნიშვნელოვანი თემები. დღის თემის კითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია უპასუხებს. 2017 წლის 1 აპრილიდან OBIEQTIVIS ტელევიზია თანამგზავრიდანაც 2 სიხშირეზეა, რათა ჩვენმა მაყურებელმა შეძლოს ჩვენი არხის ყურება როგორც ახალი, ასევე ძველი თაობის სატელიტური მიმღებით. მხოლოდ ახალი თაობის HD ხარისხის მიმღებისთვის თანამგზავრზე ჩვენი სიგნალის პარამეტრებია: პოზიცია აღმოსავლეთის გრძედის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, ასონიშნების სიჩქარე 30000, შეცდომის კორექცია 5/6-დან, სიგნალის სტანდარტები DVB-S2 და MPEG-4, ხოლო ყველა თაობის მიმღებისთვის გამოდგება: სიხშირე 11135 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, ასონიშნების სიჩქარე 27500, შეცდომის კორექცია 5/6-დან, სიგნალის სტანდარტები DVB-S და MPEG-2. თანამგზავრული თებშების ფლობელებისგან, ვისაც მომართული გაქვთ 46 გრადუსზე, ჩვენი არხის დაჭერა აზერსპეისიდან არ საჭიროებს განსაკუთრებულ უნარჩვევებს. ამისთვის საკმარისია მიმღებზე არხების ძებნის ფუნქციის გააქტიურება. ნურმან ლებანიძე მარეკები შლიდან ბანაკს ქარი ჩამიჩუმით ქრო და ვიწეკ რომელიღაც ბალახს უცბად ქალისუნი ჰქონდა. თითქოს ურო დამკრეს თავში, თითქოს პაპაჩემი ცხონდა, 1000 სურნელოვან შვავში ბალახს ქალისუნი ჰქონდა. რევაზლაღიძე, თამრიკო ჭოხონელიძე. ელდარ შენგელაია. ხალი ისეთი მოიყვანე, რომ მაინც და მაინც მახინჯი არ იყოს. არა, სასიამოვნო. სახში რომ ეხვალ და უშნო ხალი დახვდება. ექიმი უნდა იყოს. თერაპევტი ჯობია ყველას. პატიოსანი. წყნარი. ოჯახიშვილი. მაგისანა წყნარი, პატიოსანი, თერაპევტი, ოჯახიშვილი. ჩვენს ქალაქში დიმიტრია გელოვანი. აქსენტი ცაგარელი.
ლამაზი მეც ლამაზი ხარ მჯა შენც მელოდე მეც გელოდე ხარ მჯა დარალგარეთ დამოგიტან ადამიანსა წინ დაგისვამ ცილინდრიან თათარსა ნოდარ დუმბაძე ხამი არის მთვარიანი თოვლიანი ქარიანი ცრელი მომდის სიხარულის მიყვარს ღამესიარული მთელი ღამე უძილო ვარ სუნთლად გადარეული ვარ რა სიტყვიშე ბოლოსტიკორი კაცათაა დაწერილი ეთქობა უგრძნია კაც უგრძნია ჯასუხ კახიძე გემოვიცით ხე ღამეში გავწვარე მთელი რუმბი კურძნის წველი დავწარე არასხერჩით მექეიფი მაცალე გემოვიცით ხე ღამეში გავწვარე გემოვიცით ხე ღამეში გავწვარე გალაქტიონ ტაბიძე მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველს სჯობს იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნოვ ნებებს არც ხმათვილურ შინს არც ველურ ხმებს იგი არ უხმობს და შემოდგომის სიცივეში ველად გაზრდილი ის გაზაფხულის ნასყვავილებს სულაც არ აღგავს ქართული კლასიკა უკვდავია მედია კავშირი ობიექტივი საყოველთაო სახალხო განხილვების კომისია კიდევ ერთხელ იქმნება. ცვლილებები მხოლოდ ვენეციის კომისიასთან შეთანხმებულ 4 საკითხს შეეხება. ვინ ჩაერთვება კომისიის მუშაობაში და რა როლი ექნება პრეზიდენტს პროცესში? რატომ დადგა დღის წესრიგში კომისიის კიდევ ერთხელ შექმნა და იჩქარა თუ არა ხელისუფლებამ ცვლილებების მიღება? არჩევნები და დღის სხვა მნიშვნელოვანი თემები. დღის თემის კითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია უპასუხებს. დღის თემა ბრუნდება ღია ეთერში. სამი მოსმენით მიღებული ახალი კონსტიტუციის პროექტი ხელახალი განხილვის საგანი ხდება. პარლამენტში საყოველთაო სახალხო განხილვების კომისია კიდევ ერთხელ უნდა შეიქმნას. გადაწყვეტილება მიღებულია. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ კონსტიტუციის შინაარსთან დაკავშირებით დისკუსიები დასრულებულია და ცვლილებები მხოლოდ ვენეციის კომისიასთან შეთანხმებულ 4 საკითხს შეეხება. ესენია ბონუსების სისტემის გაუქმება, ბლოკების ერთჯერადად დატოვება, ზუსტება რწმენის თავისუფლებასთან დაკავშირებით ჩანაწერი და ზუსტება ასევე ჩანაწერი, რომელიც შეეხება საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილებას არჩევნებთან დაკავშირებით. ვინ ჩაერთვება კომისიის მუშაობაში და პრეზიდენტის როლი პროცესებში? დღის თემის კითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია უპასუხებს. საკავშიროს ბატონ ნუკრი, მადლობა რომ ხართ ჩვენი განაცემის სტუმარი. სავაჭროების ალეკო. ბატონ ნუკრი, ვიდრე კონსტიტუციაზე ვისაუბრებთ, მინდა დავიწყოთ საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. არჩევნები დასრულდა, რა შეიძლება თქვათ მმართველმა გუნდმა ჩააბარა ამ არჩევნების ჩატარებით მმართველმა გუნდმა კიდევ ერთი დემოკრატიის ტესტი. შეიძლება რომ ასე ჩაითვალოს. ხო, რაც შეეხება არჩევნებს, მე მგონი ახლა ყველასთვის ნათელი უნდა იყოს, უკაცრავად იქნებ ხმა გაასწოროთ, იმიტომ რომ უკან ბრუნდება ჩემი ხმა და აუცილებლად რეჟისორს თქო. თუ შეიძლება გაასწორეთ. ხო, რაც შეეხება არჩევნებს, მე მგონი ახლა ყველასთვის ნათელია, რომ ეს ჩატარდა ძალიან შვიდ გარემოში და ყოველი არჩევნები 2012 წლის შემდეგ არის და არის უფრო და უფრო ფიქრობ მართლაც გარკვეული ეტაპები და უახლოვდებით ჩვენ საერთაშორისო სტანდარტებს. რაღაცა გარკვეული ხარვეზები ყოველთვის ახლავს არჩევნებს, ყოველთვის შეიძლება ოპოზიცია შემოგედაოს, ესეც აბსოლუტურად ბუნებრივია, მაგრამ არის სასამართლო და თქვენ ატყობთ, რომ სასამართლოც არის გარკვეული მოწოდების სიმაღლეზე, იმიტომ რომ უყურებთ ალბათ პროცესებს და ახლა მეორე ტურებია. 5 მეორე ტურია უკვე, მე რამდენადაც ვიცი ზოგიერთ ქალაქებში თუ არ მეშლება და აქაც მე მგონი იქნება უკვე ეს გადაწყვეტილება, რასაც ჩვენი მოსახლეობა
გადაწყვიტავს და რა არჩევანსაც გააკეთებს და რა მთავარია, აი თვითონ შეიძლება სწორედ საზოგადოებისა არის აბსოლუტურად ადეკვატური არჩევნების. ძალიან მშვიდვითებარეობაში მივიდა ხალხი, თავისი არჩევანი გააკეთა, წარმოვიდა და არავითარი რაღაცა ესეთი აჟიოტაჟი, სტეზი, წიოკი, ქვები, ჯოხები მოგეხსენებათ, ამოღებულია უკვე არსენალიდან და ეს არის მე მგონი ძალიან კარგი. დანარჩენი რაც კი შეიძლება რომ უცბად ამოტივტივდეს, ბუნებრივია ცხოვრება ახლა ყველაფერს ქაღალდზე ვერ გააკეთებ, რაც არ უნდა ზუსტად დახაზო, შეიძლება რაღაცა ისეთი ამოტივტივდეს ხარვაზე, რომელიც შემდგომში უნდა გასწორდეს და მე მგონი ეს პროცესი მიდის. ამიტომ ის რომ მოსახლეობამ აირჩია ის, ვინც უნდოდა და ვამბობდით, რომ ალტერნატივა ამ ეტაპზე არც ამჯერად გამოიკვეთა ქართული ოცნების ეს დამტკიცდა. ქალაქის არჩევნებშიც ჩვენ ვამბობდით და მე რაც ვიყავი დარწმუნებული, რომ კახაკალაძე რაც თავით მაღლა იდგა თავის კონკურენტებზე და ესეც გამოჩნდა. ის რომ მეორე ადგილზე არის მეორე ტურები, ამან შეიძლება ვერ მოახდინოს დიდი გავლენა არჩევნებზე, თუმცა ჩვენ ნახეთ თიანეთის მაგალითით, ამას მეჭიაური შემთხვევაში, სადაც ერთი ხმა აღმოჩნდა გადამწყვეტი, რიგ უბნებზე ოპოზიცია ითხოვს საერთოდ ხმების გადათვლას და ამბობენ რომ არჩევნები გაყალბდა. ჩვენ ნახეთ ასევე კოორდინატორები, რომლებიც იდგნენ კომისიის წევრების უკან, ეს ახალი რაღაც შემოვიდა თითქოს არჩევნებში და აკეთებდნენ პლუს ვინ მივიდა არჩევნებზე და ვინ არ მივიდა. ხო, არ ვიცი, ამან თუ მოახდინა რაღაც ზემოქმედება, კანონი არ დარღვეულა, რამდენად ჩემთვის ცნობილია, თუ რაღაც ემოციურ ზემოქმედებას ეს ახდენს, იმიტომ რომ იქ პირადობის ნომრებს ნამდვილად არ იწერდნენ, რომ ახდენს, რომ აღრიცხვა ხდება, თუ რამდენი მოვიდა, მათი თუ სხვისი მხარდამჭერი, თუ ჩვენი მხარდამჭერი და ამის მობილიზება და რაღაცა გარკვეული აღრიცხვა ხდება, ეს კანონის დარღვევა არ არის, მაგრამ თუ ეს ემოციურად ვიღაცაზე და შემდეგ გამორჩეველზე მოქმედებს, ესეც არ არის პრობლემა. აჩვენა თბილისის არჩევნებმა მეორე ადგილზე გავიდა, ეს არ დამამთავრები მეტალიკო, დამამთავრები და კი ბატონო, რომ მეორე ადგილზე გავიდა დამოუკიდებელი კანდიდატი, ეს ძალიან მრავლის მეტყველია და პირდაპირ გზავნილია პარტიებისა, საზოგადოების მხრიდან და ამაზე მე მგონი სწორედ პარტიებს მართებთ ფიქრი. რა ბრძანეთ თქვენ რა მკითხეთ? თუმცა გურიის მაგალითი გვახსოვს ჩვენ, სადაც მოქმედი საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან ფულს არიგებდა, ამორჩეველს აძლევდა ფულს 10 ლარს, 15 ლარს და ეს სიაც გასაჯაროვდა, გურია ნიუს ჰქონდა ეს ინფორმაცია. ხო, თუ არის ასეთი, ხა მე არ მინახავს ეს, თუ არის ასეთი და ვიღაცას კიდე წაუწდა ხელი, ან უწდება ხელი, ესეც ხოლმე არ რჩება დამალული და არ რჩება მიღმა და რეაგირების გარეშე ვფიქრობ, არაფერი არ დარჩება ამდაგვარი. ასე რომ მე მგონი ის რომ ახლა ვერ გავაშავებთ იმას, რაც არ შავდება. ის რომ არჩევნები გაცილებით უკეთესია, თუნდაც წინა არჩევნებზე და 2012 წლის წინანდელზე ხო საერთოდ ლაპარაკი აღარ მაქვს, მე მგონი ეს სახეზეა და ამას უნდა გავუფრთხილდეთ და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ საბოლოოდ, რა თქმა უნდა, მივიდეთ საერთაშორისო სტანდარტებამდე და უახლოეს ხანში ვფიქრობ, რომ ეს ასეც მოხდება საპრეზიდენტო არჩევნები, მე მგონი იქნება ამისი უკვე სწორედ მაგალითი. დანარჩენი ის რომ კახიკალაძის 51% და ქართული ოცნების 53%. რამდენად დამაკმაყოფილებელია მართველი გუნდისთვის ეს შედეგები. ელოდა ქართული ოცნება რომ კახიკალაძე 51%-ს აიღებდა და მეც ვერა, თუ თავარი ამოცანა იყო რომ კალაძეს გაემარჯვა მხოლოდ პირველივე ტურში და არ ყოფილიყო მეორე ტური. რაც წინა არჩევნებზე ვნახეთ ჩვენ ნარმანიას შემთხვევაში. ჩვენი მთავარი ამოცანა იყო რომ კახიკალაძეს გაემარჯვნა. და რა თქმა უნდა, ძალიან გვინდოდა რომ ეს მომხდარიყო პირველივე ტურში, რაც მოხდა კიდეც. რაც შეეხება იმას, რომ ახლა ჩვენ მაღალი პროცენტი გვინდოდა კიდე და სურვილებს, საერთოდ ამ 98%-ს ჩვენ ადრე ვიყავით მიჩვეულები 99%, 98%. ესენი ჩაბარდა წარსულს, ასე აღარ იქნება აღარასდროს ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, იმიტომ რაც უფრო მეტია თავისუფლება, რაც უფრო მეტი არჩევანი აქვს ჩვენ მოსახლეობას და ამისი არავითარი შიში არ აქვს იმისა და არ არის არავითარი დათრგუნვა მის არჩევანზე, ბუნებრივია რომ ადამიანები გამოხატავენ იმას, რაც მათ
თუ იმ კონკრეტულ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ ეს არის სწორედ სამართლიანი და მათი მხრიდან მისაღები. ასე რომ ამაში ვერ ვხედავ ვერავითარ ტრაგედიას 51 თუ 53 იქნებოდა. მთავარია რომ ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა ქალაქისთვის, მერობა, თბილისის მერობა ეს ძალიან დიდი ტვირთია, კახი ამისთვის მზად არის, ერთი სული აქვს რომ კახას რომ შევიდეს და სწორედ დაიწყოს ქმედებები, მან ასევე თქვა რომ მე მზათა ვარ, ვისაც კი ექნება რაიმე ღირებული პროექტი ქალაქისთვის თუ ექნება რასაკვირველია, მე ამაზე თვალს არ დავხუჭავ და შევეცდებით რომ ეს ყველაფერი რეალიზებაში მოვიყვანოთ. დანარჩენს დრო აჩვენებს. ეხლა ამ დროს რა ხდება? ზოგჯერ არის ისეთი პრობლემები, შეიძლება მოტივირდეს, რომელიც წინასწარ არ არის გამიზნული. აი რა ცხოვრებაა და იმიტომ. აი რა იქნება, რა პრობლემები მოტივირდება ახლა, რამდენად იქნება ეს დაძლეული, ამას ეხლა გვაჩვენებს დრო და ამას მრავალნაირად დავიფიქსირებთ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ კახა რასაც ამბობს, ამის გაკეთების მას საშუალება, შესაძლებლობა, უნარი, მიზანდასახულობა, შრომის მოყვარეობა ამისი გააჩნია მას, აქ ენერგიას აამისო და დანარჩენს ჩვენ ალბათ უახლოეს ხანში შევხედავთ. თქვენ ამბობთ, რომ დრომ უნდა გვიჩვენოს რა პრობლემები გამოჩნდება. თუმცა აქამდე ქვეყანაში არსებული პრობლემების შესახებ არის ის ქართულმა ოცნებამ ბატონ ნუკრი, რა შეიცვლება თვითმმართველობის არჩევნების დასრულების შემდეგ, უკვე ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ ჩვენი მოსახლეობისთვის? პრობლემები ეტყობა მე ვერ გამოვთქვი, სწორედ პრობლემები რა არის? სწორედ ეს მე მგონი ძალიან კარგად ვიცით, ყველამ თქვენც იცით, მეც ვიცი, კახამაც იცით და ამ პრობლემების გადასაჭრელად არის სწორედ ის პროგრამა, რომელიც მას აქვს, მაგრამ აი ამ გადაჭრის გზაზე კიდევ რა დაბრკოლებები ამოტივირდება, მეთქი ამაზე მქონდა სწორედ მინიშნება და არა იმაზე, რომ პრობლემები არ ვიცით. რა თქმა უნდა, პრობლემები ძალიან ბევრია და ამის გადაჭრის გზებიც მას აქვს. და თუ აი ამ პროცესში როგორ მოხდება, რამდენად რა დროში, რა ტემპში, როგორ იქნება, ამის უახლოესი მომავალი აჩვენებს და ჩვენ ყველანი ვართ ავიქნებით ამისი მოწმეები. ასე რომ ფიქრობ, რომ აი სულ ცოტა ხანში, უკვე რამდენიმე თვეში ალბათ იქნება სწორედ იმისი საშუალება, რომ თბილისის მოსახლეობამ განსაზღვროს თუ საით მიდის საქმე. და როგორ მიდის რამდენად ჩვენ ხშირად გვესმის მართველი გუნდიდან პოლიტიკოსების განცხადებები მასთან დაკავშირებით, რომ ქვეყანაში ეკონომიკა ვითარდება, არის წინსვლა, 1000 საწარმო იხსნება, ადამიანები დასაქმდნენ, თუმცა ამ ყველაფერს ჩვენი მოქალაქეები საკუთარ თავზე ვერ გრძნობენ ვერც ეკონომიკურ წინსვლას და ადამიანებს უჩნდებათ პროტესტი ხელისუფლების მისამართით. დღეს ხედავთ თქვენ ასეთ მუხტს ხალხში, რომ აი პროტესტი უჩნდება საზოგადოებას ქართული ოცნების მიმართ იმ დაპირებებთან დაკავშირებით, თუნდაც რაც 2012 წლიდან მოდის და ნაწილი ვერ შესრულდა, რომ ხელისუფლების მისამართით მათ ჰქონდეთ კრიტიკა და იყვნენ გამოთქვან პროტესტი. ხო, მე ამ არჩევნებმა აჩვენეს რა ადონის არის ეს პროტესტი. მე მგონი გასაგებად გამოხატა ჩვენმა მოსახლეობამ, რომ ის სხვა ძალას ვერ ხედავს, რომელიც მის გარშემო დაგროვილ პრობლემებს გადაჭრის და ამიტომ კიდევ ერთხელ ენდობა სწორედ ქართულ ოცნებას, ეს მე მგონი მკაფიოდ გამოიკვეთა. რაც შეეხება იმას, რომ ეს აღარ არის რასაკვირველია ის ახტაცება და ვერც იქნება ის ახტაცება, რაც იყო 2012 წელს, ესეც ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ყველა უკვე პრაქტიკულად უყურებს თავის საზომიდან, თავის სარკმლიდან უყურებს ბუნებრივი არსებულ პრობლემებსაც, ითხოვს კიდეც ხელისუფლებისგან ამის გაკეთებას და ეს არის ძალიან სწორი და მაქსიმალურად უნდა მოითხოვოს, რა თქმა უნდა, და ამის საშუალება მას აქვს და დღეს სიმართლის თქმა, პირში თქმა, ეს გმირობათ აღარ ითვლება. ეს სწორედ 2012 წლის მონაპოვარია, ალბათ ამაში დამეთანხმებით. ის რომ მედია სივრცე არის აბსოლუტურად გახსნილი და მხოლოდ ორი იყო რამდენიმე არხი გახსოვთ თქვენ და ისიც ვერ წდებოდა მთელ საქართველოს და ეხლა სწორედ არის ცადა დედამიწა განსხვავება იმისა თუ რამდენი მედია საშუალება მუშაობს და რა ღია სივრცე და ვისაც რა უნდა რა სიძახის ზოგჯერ ზედმეტსაც კი და მეცაც, მაგრამ ესეც არის დემოკრატიული პროცესები და არავის არ აქვს შიში რო სახში დაბრუნდება და მე რაღაცა აწიოქდება მისი ახლობლობა თუ თვითონ და ამის არავით
საკითხი გარკვეული სიმპტომები არც ჩანს და ვერც იქნება რომ ასე როდესმე დაბრუნდება, ხომ? ჩვენი ხელისუფლების პირობებში ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან მკვეთრად არის განსაზღვრული. მე მგონი ამ ყველაფერს საზოგადოება ძალიან კარგად გრძნობს და იგებს. გარკვეული ნაწილი რასაკვირველია და მასიურად ვერ ხდება და ეხლა ჩვენ ხო არ ვზივართ, ყოველ ჩვენთაგანს ეხება ეს და მეც მეხება, თქვენს გეხებათ ალბათ და ყველას რომ ჩვენ გვინდა გაცილებით მეტი მოხდეს, თუნდაც ჩვენ თავზეც მეტი ვიგრძნოთ, ასევე მოსახლეობამაც მეტად იგრძნოს თვითონ და ეს პროცესი არ არის ესეთი ადვილი, იმიტომ რომ რა მემკვიდრეობაც იყო იმის ერთი ხელის მოსმით და გაკეთება ძალიან შესრულება ძალიან ძნელია და ის რომ ჯადოსნურ ჯოხსაც აღარ ითხოვს დაუშვათ ამორჩეველი რომ აი ეს უცბად რომ მიგვარე და ის პრაქტიკულად უყურებს ყველაფერს ესეც მე მგონი თვალნათლივია. თუმცა ბატონ ნუკრი გუშინ ჩვენ ნახეთ ათასობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში რუსთაველისგან, სადაც სოციალური პრობლემები იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ხელისუფლების მისამართით, რომ მოგვარდეს სოციალური პრობლემები, რაც ყველაზე მეტად აწუხებს დღეს ჩვენ მოქალაქეებს. ესეც არის ძალიან ბუნებრივი, რომ სწორედ რომ გამოვიდნენ და მათ თავიანთი პროტესტი, თავიანთი გულისწყუხილი გამოხატეს და ჩაეტივნენ აბსოლუტურად კანონის ჩარჩოებში და ეს არის გაშვებული და მისაღები და ასეც უნდა იყოს და მომავალშიც გაგრძელდეს, რომ ადამიანებმა, ჯგუფებმა, პოლიტიკურმა ჯგუფებმა თავიანთი დამოკიდებულება, თავიანთი პოზიციები დააფიქსიროს, ისევ ამბობ კანონის ფარგლებში, მაგრამ ჩვენ აი ეს მონაპოვარი, მშვიდობის მონაპოვარი, რომელიც გვაქვს და მხოლოდ მშვიდობის დროს არის შესაძლებელი, მხოლოდ სტაბილურ დროს არის შესაძლებელი ეკონომიკური წინსვლა და ღმერთთან უქნას რომ აქ რამე კიდე ნაპერწკლები და რაღაცა ავარვარდეს და აგიზგიზდეს ცეცხლი, ეს ყველაფერი წარსულში უნდა დავტოვეთ და ღმერთთან უქნას რომ რაღაცა ისეთი განმეორდეს, რაზეც უკვე ფიქრები სწორედ აქეთკენ წავა გადარჩენაზე, სხვაზე და არა იმაზე, რომ გაცილებით მეტი იყოს განვითარება. ეხლა ლარზე იყო საუბარი სწორედ და სამწუხარო ფაქტი კი არ არის, მართლაც შემაშფოთებელია, რომ ეს ასე ცურავს აქეთ-იქით და აქ უკვე სპეციალისტებმა უნდა თქვან, მიუხედავად იმისა, რომ 5%-იანი ზრდა არის და 4 იყო დაგეგმილი და 5%-იანი ზრდა არის და ეს ეხლა როგორც არაპროფესიონალებს ალბათ გვაძლევს იმედის საშუალებას, რომ მომავალში სწორედ ეს შეგვეტყობა, ის რომ სწორედ 9 თვეში 200 მილიონით მეტი შემოვიდა, ვიდრე დაგეგმილი იყო. აი ეს ყველაფერი მაძლევს მე იმის თქმის უფლებას, რომ ჩვენ რაღაც გარკვეულ წელიწადებში ჩვენ ვიგრძნობთ სწორედ ამ სიკეთეებს. ის რომ ინფრასტრუქტურის მშენებლობები წავა ეხლა და გზები და ეს ყველაფერი და ის 4-პუნქტიანი გეგმა, რომელიც ქონდა ჩვენ და უკვე შესრულების ხარისხში და ამას დავინახავთ, მე მეძი მაქვს სწორედ რომ ესეც რაღაც თვალნათლივობას გაცილებით უფრო გაამკვეთრებს და ეს ყველაფერი კარგია ბატონ ნუკრი, ჩვენ საუბრობთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ბიუჯეტშიც, რომელიც 2018 წლის ბიუჯეტი, რომელიც შემოვიდა, უკაცრავად ესეც ძნელია ფიქრი იმისა და ყველა ჩვენთაგანს მინდა და მეც მინდა და თქვენც და ყველას მინდა რა თქმა უნდა რომ გაცილებით უკეთესი მდგომარეობა იყოს და აქეთკენ უნდა მიმდინარეობდეს საქმე და მიდის კიდე ძალიან ცოტა გასაგებია ინფრასტრუქტურული პროექტები მესმის 2018 წლის ბიუჯეტში სწორედ ინფრასტრუქტურული პროექტებზეა საუბარი, მაგრამ სოციალურად დაუცველ ფენას, რომელი ადამიანებიც არიან დღეს სიღატაკის ზღვარს მიღმა, გაჭირვებული არის ძალიან ბევრი ადამიანი, საჭმლის ფულიც არ აქვს. აი ამ ადამიანებისთვის რა შეიცვლება, რას ვეუბნებით? მე მახსოვს ხშირად ქართული ოცნება, როდესაც მოდიოდა ხელისუფლებაში თქვენს ოპონენტებს, დღევანდელ ოპოზიციას, ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, როცა ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, ხშირად ახსენებდნენ ხოლმე, რომ ჩვენ გზები იგება და გზავჭამოთო. დღეს ამ ადამიანებს რას ვეუბნებით? კარგია ინფრასტრუქტურული პროექტები, თუმცა სოციალურად დაუცველების კუთხით რა უნდა გაკეთდეს, რა პოლიტიკა აქვს ხელისუფლებას? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ხო რაღაცა პერსპექტივაში უნდა დავინახოთ არა ყველაფერი. ის რომ სოციალურზე მიდი და ჩვენ სოციალურ სახელმწიფო ფაქტურად და აი ამ მიმართულებით არის მაქსიმალური ნაბიჯები გადადგმული ჯანდაცვის სისტემით და სისტემაში რა გარღვევებიც მოხდა, ეხლა მე მგონი ამაზე წამდაუწუნ ლაპარაკი უხერხულიც კი არის უკვე და ოპერაციები იქნება ეს თუ გარკვეული კურნალობები, რომელსაც ფიქრიც კი ზედმეტი იყო და საავადმყოფოს კარობები იყო დახურული და
ეს ასე ნამდვილად არა და ამაში ფული არის ჩადებული და მომავალშიც იქნება მაქსიმალურად არის მეცადინეობები გასატარებელი იმისა, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას და არა მხოლოდ ადამიანებს ჩვენ რაღაცა ვაძლიოთ სარჩოსაბადებლის ფული, არამედ ხელისუფლება, არამედ შეიქმნას ამის ვითარება და მდგომარეობა შეიქმნას ის. როდიდან ბატონ ნუკრი, როდიდან უნდა ველოდოთ ამას, რაც ქართულ ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, პირდება შეიქმნება სამუშაო ადგილები. თანდათანობით არის, ეხლა თანდათანობით ეს პროცესი, ეხლა დაკვირვებული თვალი უნდა ჯერ ამას მხოლოდ. რა თქმა უნდა, ეს თვალშისაცემი ალეკო არ არის და ვერ იქნება ეხლა და ვერც ვერავინ ვერ გამოიდებს თავს ახლა, რომ მე ეს შემიძლია და მე ამას გავაკეთებ ერთ წელიწადში. აბა რომელი ძალა გეგულებათ თქვენ, რომელიც ამას იტყვის და ამის გამკეთებელი იქნება, მართლა ნამდვილად იქნება. ამისი არ ჯერა საზოგადოებას და იმიტომ იყო ამ არჩევნებზეც ვფიქრობ, რომ მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღო, ხო? ასე კი, ბატონ ნუკრი, სოციალური დახმარებები ეხება ძალიან ბევრ ადამიანს. ამ კუთხით თავის პოლიტიკა რამდენად სწორია? გაცილებით სხვა არის. სოციალურ დახმარებებთან დაკავშირებით ძალიან ბევრ ადამიანს ეხსნება, თქვენ თუ ადენებთ თვალს ობიექტივის ეთერში, ხშირი კი არა 24 საათი გადის ეს ადამიანები, რომლებიც ყვებიან რატომ მოუხსნეს, პატარა მიწის ნაკვეთის გამო, რამდენიმე საყოფაცხოვრებო ნივთის გამო, როდესაც მიდის სოციალური აგენტები. ამ კუთხით თუ არის ნაბიჯები გადასადგმელი და შესაძლებელია თუ არა პოლიტიკა, ქულათა დათვლის სისტემის. ამ კუთხით პოლიტიკა გაუმჯობესებული იყო იმასთან შედარებით კიდევ რასაკვირველია შესაძლებელია, იმიტომ რომ ბიუროკრატიული მექანიზმები უნდა იყოს ნაკლებად. არც ევროპაშიც რო გითხრათ, არის მაქსიმალური ბიუროკრატიული მექანიზმები იმისა, რომ აი ესეთი მდგომარეობები ხშირად არის იქაც. ჩვენ უნდა შევეცადოთ, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენ ხალხს მაქსიმალურად უნდა შევუქმნათ და მიწის ნაკვეთის გამო, ან რაღაცა სხვა საჩუქრის გამო თუ მაცივარი თუ ტელევიზორი როგორც ამის გამო მოხსნა რასაკვირველია, არ უნდა მოხდეს. მეორე მხრივ არ უნდა მოხდეს ის, რომ ადამიანს მანქანები ყავს 2 ცალი, 3, კიდე რაღაც სახლები აქვს, მაგრამ ყველაფერი ეს გაწერილი აქვს სხვებზე და მალავს და თან იღებს სოციალურ დახმარებას და ესეც უსამართლობა მგონია და ძალიან ესეთი შემთხვევებიც არის, რომლის სწორედ აღმოჩენაც ხოლმე არც ისე ადვილია, მაგრამ თქვენც გეცოდინებათ ხალხი, რომელსაც აქვს მართლაც რაღაცა გარკვეული აი ასეთი დიახ, არის ასეთი ფაქტები, ხშირია, თუმცა ძალიან ბევრია, რომელსაც მართლა ეკუთვნის და არ აქვს. ამაში არის სახელმწიფოს ვალი და როლი, იმაში რომ უნდა შეასრულოს ეს და მან გამოარკვიოს ვის ეკუთვნის და ვის არა. არაწყენს აი ამ თვალსაზრისით, ამიტომ რა თქმა უნდა ამას მართებს ძალიან უფრო მეტი პოლიტიკა. ეხლა სწორედ უნდა გადავიდეს ეს უფრო ლოკალურად მე მგონი და უფრო ვფიქრობთ, რომ ჯანდაცვის კომიტეტი ამაზე მუშაობს კიდეც, რომ მაქსიმალურად სამართლიანი და გამჭვირვალე იყოს ეს და შეიძლება აქედან ვერც კი წარმოიდგინო და ვერც დაინახო რა გაჭირვებაშია და აი იქ სწორედ უბანმა, იქ სწორედ გამგეობამ სადაც არის, იქსაც რწმუნებულების სადაც არიან სოფლის მასშტაბით იქნება ეს თუ დაბის მასშტაბით, მათ უფრო კარგად იციან მართლა ვის უჭირს და ვინ სწორედ დადის მანქანებით, სხვადასხვა მანქანით, რომელიც მასზე არ არის ამ შემთხვევაში გაფორმებული, მაგრამ მისია და იყენებს და კიდე სოციალური დახმარებაც აქვს. ესეც აქვს რა თქმა უნდა. ის რომ ადამიანი სამუშაოს აი ამ სწორედ ამ მდგომარეობაში შესთავაზებენ და ის უარს ამბობს სამუშაოზე, იმიტომ რომ დაათulis მერე ამ სოციალურ დახმარებებს და აღმოჩნდება რომ 100 ლარით სწორედ ნაკლებია მისი ხელფასი და აქ 1200 ლარს იღებს და იქ დაუშვათ უფრო ნაკლებს სიტყვაზე ამბობს და ამაზე უარს ამბობს. ესეც მგონია რომ ეგეთი შემთხვევებიც არის. ასე რომ ბევრი რამე ამ ხრივ რასაკვირველია მოსაწესრიგებელია, არა მხოლოდ ერთი კუთხით, არამედ მთლიანად რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად სამართლიანი და იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და ამაში მე მგონი ყველამ უნდა მიიღოს მონაწილეობა, მარტო ახლა დეპუტატი კი არა, არამედ საზოგადოებამაც და სწორედ უნდა იყოს ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა გვინდა და რამდენად შესაძლებელია სწორედ ამის გაკეთება. ასე რომ პრობლემებს ახლა ვინაუვა გვერდს და უამრავი პრობლემები არის და ეს პრობლემები იყო კიდეც და ზოგი ემატება, ზოგი გადაიჭრება, მაგრამ ტენდენცია იქითკენ რომ ეს შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ აი გარემოში, აი ესეთ გარემოში მოხდეს, სადაც არის დემოკრატიული პროცესები, სადაც არის მშვიდობა და სტაბილურობა, მე მგონი ამაში ყველა მეთანხმება და აი სწორედ 2012 წლის შემდეგ მე
ამას თული ყველაზე უფრო დიდ მონაპოვრად და ბატონო, ჩვენ დრო იწურება და სხვა საკითხებზე საუბარიც მინდა მოვასწროთ. დაუბრუნდეთ კონსტიტუციის თემას, რითაც მე ჩემი შესავალი დავიწყე. სამოსმენთ მიღებული კონსტიტუცია დღეს ისევ განხილვის საგანი ხდება, ხელახლა უნდა შეიქმნას კომისია და 4 საკითხზე უნდა იმსჯელოს. რატომ დადგა დღის წესრიგში ახლიდან საუბარი კონსტიტუციაზე, ვინაიდან ქართული ოცნების ხელში იყო საკონსტიტუციო უმრავლესობაც, პულტიც, მიკროფონიც, წანეღილაკიც, თუმცა ჩვენ ხედავთ რომ ახლიდან ხდება ისევ განხილვა. რატომ? რა გახდა ამისი მიზეზი? ხომ ეს იყო დაპირება, შეთანხმება უკვე ვენეციის კომისიასთან და იყო პირობა იმისა, რომ ვენეციის კომისიის შენიშვნები იქნებოდა გათვალისწინებული. საერთოდ კონსტიტუცია ჩემის აზრით გაცილებით უკეთესია ვიდრე წინამორბედი, მაგრამ მას რაღაცა მართლაც უხერხული თავგადასავალი დახვა იყო აქ აი ამ პროცესის განმავლობაში შეცდომები, ესეც უნდა ვაღიაროთ, იმიტომ რომ ჯერ გუნდში უნდა მოხდარიყო კონსტიტუციის განხილვა და შემდეგ სწორედ უნდა გადასულიყო ის სახალხო განხილვებზე. ის რომ კონსტიტუცია ჯერ გაცებული არ არის და სტამბიდანო რო იტყვიან და უკვე დამატებით უნდა დავაწიოთ მას რაღაც 4 ცვლილება, რა თქმა უნდა ეს ვერ ჩავთვლი ამას, რომ ეს არის თავისთავად კარგი, მაგრამ ჯობს გვიან პრინციპით რო გამოსწორდეს, მგონია რომ ეს სანამ კონსტიტუცია ამოქმედდება, სწორედ ეს ცვლილებებიც შევა იქ, აქ ის მოგეხსენებათ სამართლიანობასთან შორს იყო ბონუსის სისტემა, ბონუსები, რომელიც ამაზე ხშირად იყო ლაპარაკი, შეიძლება რაღაც ეტაპისთვის ქვეყნის სიმტკიცისთვის, როგორც იყო ხოლმე საუბარი, რაღაცა სწორი იყო, მაგრამ მე თავიდან ვამბობდი, რომ ეს არ იყო სამართლიანი და ეს უნდა გასწორებულიყო. ამიტომ ეს სწორდება და მე მგონი მისასალმებელია ის, რაც სწორდება. რაც შეეხება ბლოკები, ეს არის კომპრომისი ჩვენი მხრიდან, საერთოდ ბლოკები მე მგონი ეს არის უკვე მართლაც გასაუქმებელი, მაგრამ ერთჯერადად რჩება და ჩვენ ვიცით, რომ ეს ბლოკების სისტემა არის манипуляციების პარტიების მხრიდან და ფული აი აქ არის სწორედ, რომ სოციალურს როცა ვამბობთ, აი აქ თურმდება ხოლმე და აი აქ ხდება ხოლმე ზოგიერთი აი პარტიებისგან სწორედ აბსოლუტურად უსამართლოდ ამ თანხის მითვისება, როდესაც არის ერთი პარტია, იმ პარტიას აწყობს პატარა პარტიები, რომელიც დასახელება კაცეშვილმა არ იცის, ორკაციანი, ერთკაციანი შემოიკავშიროს გარშემო, იმიტომ რომ მისთვისაც არის რომ კომისიები და რაღაც და ამის შემდეგ ის თანხა და საეთერო დრო, სწორედ მის საეთერო დროც მათ გაინაწილონ და აი ესეც არის ძალიან დიდი უსამართლობა. ქართული ოცნებაც ბლოკის სახით მოვიდა 2012 წელს ბატონო ნუკრი და ისეთი პარტიები აღმოჩნდნენ მაშინ ქართულ ოცნებაში, რომელსაც დღეს 1%-იანი რეიტინგი აქვს. ხო, კი მოვიდა, მაგრამ ისიც უნდა გითხრათ, რომ ის ბლოკების შემავალი, სწორედ იმ კოალიციაში შემავალი პარტიები ყველანი მზად იყო იმისათვის მაშინ და ეს არაერთხელ თქმულა, რომ თავიანთი პარტიები მოეხდინათ მათი გაუქმება და პიროვნულად შემოსულიყვნენ მაშინ ქართულ ოცნებაში და ეს სწორედ არ გააკეთა ბიზნესმენებმა, იმიტომ რომ ამით პარტიები დაზარალდებით თქვენ და პირიქით ეს გარკვეულწილად ამ ეტაპისათვის მაშინ იყო სწორედ მართებული, მაგრამ მე მგონი ცხოვრება წინ მიდის და წინ უნდა ვიყუროთ ჩვენ და აი ესეთ ხელოვნურად შეკოწებული ბლოკებს და ალბათ სწორედ წერტილი დაესვას. ყოველ შემთხვევაში მთავარი მაინც არის ის, რომ მერე პარტია ხდება კვალიფიციური სუბიექტი, არავინ არ იცნობს კაციშვილი ამ პარტიას, ერთი კაცი ვიცოდეთ თავმჯდომარე, იმას აქვს ოფისი, იღებს 200.000, 500.000 და არის გარკვეული შემოსავლის წყარო. ამ დროს სოციალურად არის გაჭირვებული ადამიანი, რომელსაც მართლა ჭირდება დახმარება ბიუჯეტიდან და აი ამის საშუალებაა. ბატონო, ჩვენ დრო იწურება, ამიტომ ლაპარაკი, მოდი ყველგან სამართლიანობა, ხო, ყველა მხრივ სამართლიანად უნდა მიმსჯელოთ და ყველა მხარეს. ჩვენი უარყოფითიც ყველა თავისი სწორედ უნდა თქვას ამ შემთხვევაში და სამართლიანობა არ არის სამმხრივი სფერო, ეს არის მთლიანად უნდა მოხდეს. ნუკრი, დრო გვეწურება, ჩვენ ამიტომ ბოლო კითხვა უნდა დავსვათ. ნუცუბიძის ფერდობზე მომხდარი ტრაგედია, ახალგაზრდა მამაკაცი გარდაიცვალა პოლიციის, როდესაც მას პოლიცია აკავებდა. პროკურატურის განცხადება ვნახეთ ჩვენ, სადაც საუბარია, რომ პოლიციელებს სამხრე კამერები იმ მომენტში ჩართული არ ქონდათ. კითხვის ნიშნებს თუ გიჩენთ თქვენ უმრავლესობას და ხედავთ თუ არა იმის ალბათობას და აუცილებლობას, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა მოვიდეს პარლამენტში და გასცეს კითხვებს პასუხი.
კონკრეტულად ახლა შინაგან მინისტრის აუცილებლობა პარლამენტში აი ამისთვის მე ამას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ პროკურატურაში არის საქმე და გამოძიება მიმდინარეობს. საერთოდ რა თქმა უნდა ყველა მინისტრი უნდა მოვიდეს და პარლამენტში ანგარიში, მაგრამ აი ახლა სწორედ ის რომ ეს გახდეს სწორედ მორიგი შოუ სწორედ იმ პარტიისგან ვისაც ეძახის და მათ ეს გამოიყენონ სწორედ მე მგონი ამისათვის ახლა ეს არღიც პროკურატურას უნდა დაველოდოთ მაქსიმალურად მოკლე ვადაში არ მგონი ეგ დიდი რამე იყოს გამოსაძიებელი იმიტომ რომ აქ არ იყო დევნა აქ არ იყო სროლა აქ არ იყო რაღაცა გარკვეული ისეთი ფიზიკური მიმართება ახალგაზრდის მიმართ რომელსაც მართლაც ძალიან სულის შემძვრელია ეს ფაქტი და ერთხელ კიდევ მინდა სწორედ რომ წუხარება გამოუთქვა ამის შესახებ და რატომ არ იყო ჩართული ეს სწორედ გამოძიება მართლაც უნდა გითხრას იმიტომ რომ იქ თვითმხილველები არიან ყველა სხვადასხვანაირად ყვება ამიტომ ერთ-ერთი უტყუარი იქნებოდა ის თუ ის იქნებოდა სწორედ დაკავების მომენტი ფირზე აღბეჭდილი თუ ეს არ არის რატომ არ არის რატომ ავიწყდებათ ამის ჩართვა თუ განგებარი გამორთული აი ეს ყველაფერი პასუხი გასაცემია რა თქმა უნდა და სხვაგანაც თქვი და აქაც მინდა თქვა რომ პატრულს კიდე გარდა ვიდეო თვალისა უნდა კონდეს თავისი თვალი პროფესიული თვალი და მან უნდა განსაზღვროს სწორედ რომ აგრესიას აი ამ კონკრეტული მომენტისთვის აგრესიით უნდა უპასუხოს თუ სხვანაირად უნდა მიუდგეს და აი ესეც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ისიც ასრულებდა თავის მოვალეობას ახლა მე არ ვიცი უთარაგდობ კიდეც თუ კი ამ პოლიციელსაც თუ მას მართლაც არავით არის გადაცდომა არავით არის რაღაცა დარღვევა არ ჩაუდენია და ასრულებდა თავის მოვალეობას და მოხდა აი ამ უბედურის შემთხვევის მონაწილე სწორედ გახდა ესეც რასაკვირველია ტრაგიკული ფაქტია და თავისთავად პროკურატურამ უნდა ამაზე პირველი პასუხი გასცეს ეს კითხვები ჩვენ გვაქვს და ბუნებრივია გვექნება ყველას და ესე არ არის რომ აი მე არ მაქვს იმიტომ რომ ახლა ოცნების წარმოვადგენ ოცნებას და თქვენ უნდა გაგიჩნდეთ მხოლოდ ეს კითხვა რა თქმა უნდა რაც საზოგადოებაში ხდება და ის არის ძალიან ნათლად ამაზე ჩვენ რასაკვირველია პასუხებს ველით უპირველეს ყოვლისა პროკურატურისგან და ახლა გიორგი მღებრიშვილმა დარწმუნებული ვარ ის ახალს ვერაფერს ვერ იტყვის პარლამენტში გარდა იმისა რომ უნდა გახდეს ესე ერთგვარი მორიგი სეანსი ოპოზიციისა რომელიც უნდა შეეცადოს თავის კიდევ ერთხელ წარმოჩენას რაც ამ ეტაპზე მე ზედმეტად მიმაჩნია თუმცა ყველა მინისტრი გარკვეულად უნდა მოვიდეს და ანგარიში ჩააბაროს პარლამენტს და საზოგადოებას. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენი სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია იყო. დღის თემა დღეს ამით დასრულებულია მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.